არჩევნებზე მიდიხართ თუ არა? კი, აბა. რატომ? <clears throat> იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე ვარ და ჩემი მოქალაქეობრივი მოვალეობაა. არ ვიცი, შუა წავა თუ არა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩემი არჩევანი დავაფიქსირო. და დავაფიქსირო ჩემი ხმა. წავალ. მე მგონი თავისუფალი არჩევნებია, ის ჩემი თავისუფალი აზრი მინდა რომ გამოვხატო და თქვა. ვის მივცე ხმა? ბურჯანაძეს? ვინც ალალი ადამიანი არის, მე იმას ყოველთვის ხმას მივცემ და მოვაწერო იმაზე ხელი. კი. რატომ? რა ვიცი, ხმა უნდა მივცე. რატომ უნდა მისცეთ ხმა? რა ვიცი, აბა. მოვიმატოთ მთავრობას ხმა. ვაპირებ. იმიტომ რომ ჩემი ხმა არ გაყალბდეს. ეს აუცილებელიც არის და მაგიტომაც რომ არ გაღრიბდეს. რავი, არა მგონია. გორში ვარ ჩაწერილი და ვერ მივდივარ. მე თვითონ კანდიდატი ვარ დეპუტატობისა რა, წავიდე? არა. რატომ? აგეგივია. იმიტომ რომ უსინდისო ხელისუფლების ხელში ვართ. გაურკვევლობის ქვეყანაში ვცხოვრობთ. თავი და ბოლო რომ ვერ გაუგიეთ. ეს რა დამპალი ხელისუფლება მოიდა ვეღარ ვიღებ. კი. იმიტომ რომ ესე იგი ოცნებას მივცე. არჩევნებზე მიდიხართ თუ არა? არა. რატომ? რა ვიცი. დიახ. რატომ? რომ სამართლიანად ავირჩიოთ ვინც ჩვენ გვინდა. არჩევნებზე ყველა უნდა წავიდეს და თავისი ერთი ხმით ისარგებლოს. მიდიხართ არჩევნებზე? არ მივდივარ. რატომ? არ არის ეს ღირსეული კაცი, არ არის ეს ღირსეული მთავრობა. კი. კი, როგორ არა? ვაპირებ, აბა ყოველთვის მივდივარ არჩევნებზე. იმიტომ რომ მივიღო ჩემი ქვეყნის ბედის გადაწყვეტაში მონაწილეობა. რატომ უნდა ხმა მივცე რომელიმე კანდიდატს? რა თქმა უნდა. რატომ? რატომ? ჩემი ქვეყნის სასიკეთოდ რაც იქნება, იმიტომ.